დედამიწის ზურგზე არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ მე ამ შესახებ ინფორმაცია არ მაქვს. მე მგონი ბატონი ირაკლი ასე არ ფიქრობს, წარმოადგინა თავისი სამი წლის ამუშევარი და არ უთქვამს, რომ რამე ვერ შეასრულა. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რაც მე არ ვიცი, ახლა არ ვიცი. ამდენი რამ ნათქვამი, რომ უფლებამოსილება კი არა, ცოცხალი როგორ არის მიკვიც, ამიტომ რა თქმა უნდა, მანამ სანამ საწინააღმდეგო არ არის დამტკიცებული, პარლამენტის წევრები უდანაშაულონი არიან. Თუ დადგება საკითხი კომისიის შესახებ პარლამენტში, თუ ვინმე ამას დააყენეს, პარლამენტი ამაზე იმჟელებს და გადაწყვეტილებები მაშინ იქნება მიღებული.